მწერალი მიშა ბახსოლიანის ექსპერიმენტი გურმანიასთან. მიშა, ესე იგი, მწერალია, წერს მოთხრობებს. გრამატიკა არის. ხო, გრამატიკა არის ის. კრევეტების წვნიანი, ჩინური კომბოსტოს და კრევეტების სალათა და მანგოს ნამცვარი ჩინურა. ანუ ჩინური სამზარეულო უყვართ, ძალიან ჰავა ჩინური ეს კერძო. ნამდვილი ჩინური საღამო ვახოსგან და თამთასგან. მაინტერესებს ამდენ შეძლებენ ისინი რაღაცა ჩემთვის რაიმე კარგი ჩინური გერძი. დღეს საღამოს 7 საათზე Made in China, გურმანიაში.